მოგესალმებით. ისევე როგორც სხეულს, ტვინსაც ჭირდება ვარჯიში. ლოგიკური ამოცანები და ვექტორინები სწორედ ამიტომ არის პოპულარული. ამ ვიდეოში გთავაზობთ ამოცანებს ტვინის გასავარჯიშებლად. მოდით დავიწყოთ. პირველი. ბევრი კბილი აქვს, მაგრამ არაფერს ჭამს. რა არის? სავარცხელი. მეორე. ვინ საუბრობს ყველა ენაზე? ექო. მესამე. რა არის მაღალი ახალგაზრდობაში და დაბალი სიბერეში? სამთელი. მეოთხე. რა არის ის, რაც შენ გეკუთვნის, მაგრამ სხვები იყენებენ? სახელი. ხან მთიდან მოდის, ხან მთაში, მაგრამ ყოველთვის ადგილზე რჩება. გზა. რას აქვს თავი, მაგრამ არ აქვს ტვინი? ხახვს. როგორ არ უნდა დაიძინოს ადამიანმა რვა დღე? დაიძინოს მხოლოდ ღამე. ეს არ არის ცოცხალი არსება, მაგრამ აქვს ხუთი თითი. ხელდათმანი. რომელი ხელით ჯობია ჩაის მორევა? ზოგადად ჩაის კოუზი თურევენ. რა იზრდება ყოველთვის და არასდროს მცირდება? ადამიანის ასაკი. დღეისთვის სულ ეს იყო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. And I'll go, it's not